საკუთარი საცხოვრებლის გარეშე დარჩენილი 3000 რეგისტრირებული ოჯახი და 86000-მდე ოჯახი, რომელიც გამოსახლების მოლოდინშია. ასეთია მონაცემები, რომელიც მხოლოდ დედაქალაქში არსებულ ვითარებას ასახავს. ამჟამად ამ კატეგორიის მოქალაქეთა სოციალური სტატუსის განმსაზღვრელი კანონი არ არსებობს. თუმცა უსახლკაროდ დარჩენილთათვის მომზადებულია კანონპროექტი, რომლის არსებობის შესახებაც კანონმდებლების ნაწილს წარმოდგენაც კი არ აქვს. კანონპროექტის ინიციატორი არასამთავრობო ორგანიზაცია უმუშევართა კავშირი დასაქმებისთვის წარმომადგენლები ობიექტივთან საუბარში აცხადებს დებენ რომ წინა ხელისუფლების მსგავსად უსახლკაროთა უფლებებს არც მოქმედი ხელისუფლება იცავს. თემის დეტალებზე შორენა კოკორაშვილის სიუჟეტიდან. ძალიან მიწის ახლა ჩვენი ამის ნიადაგზე ერთი ლეჟანდამაკ და ერთი საწოლის ნაჩუქარია. სამი წელია ალვირა ღურსკაია შვილთან ერთად ამ ოთახში შესახლდა. შვილის ავადმყოფობის გამო ბინის გაყიდვა მოუწია და გარკვეული პერიოდი მიწისქვეშა გადასასვლელში ცხოვრობდა. მოხუცი ყოფილ სამხედრო ჰოსპიტალის შენობაში მძიმე პირობებში ცხოვრობს და არ გამორიცხავს, რომ ერთ დღეს კვლავ ქუჩაში აღმოჩნდეს. ბირთი დავარდა იმაში, ორიენობის დროს იყო მან. დავარდა და გაუფუჭა ცხვირი. ნაოპერაციები, შვიდჯერ ოპერაცია გაკეთებული. და მე ტებოდა ძალიან ცუდად იყო სასკაროთ ვიყავით რომ ისა და იმის მე მასში ვიყავით პაძემკაში ვიყავით წავედი მე იყო მდგომარეობა რომ პოლიციამ გამოგვაგდო იმიდან რომ თქვენ რომ მერია რის მოხსენთო ბინასო ბოლო ორი წელია უსახლკარობის თემაზე მუშაობს თამარ იოვაშვილი. არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით თბილისის მასშტაბით 3000 უსახლკარო ოჯახია რეგისტრირებული. 86000 კი გამოსახლებას ელოდება. უსახლკაროთა შესახებ კანონპროექტიც მომზადდა, რომელიც ამ ოჯახებისთვის შესაბამისი სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. თუმცა პარლამენტში კანონის განხილვა ამ დრომდე არ მომხდარა. პირველ რიგში არის დეფინიცია სტატუსის ცნების თვით უსახლკარო რას ნიშნავს. ამ სტატუსის მინიჭების მეთოდოლოგია აღწერილი, ასევე კრიტერიუმები და ლაპარაკია იმაზე, რომ სახელმწიფოში უნდა შეიქმნას საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც დაკავდება ამ საკითხებით. დეპუტატ ნუკრი ხანთარიას კანონპროექტის შესახებ წარმოდგენა არ აქვს. მისი განცხადებით უსახლკაროებისთვის თავშესაფარი აშენდა და პრობლემა გარკვეულწილად გადაჭრილია. უსახლკაროებს ახლა ეს საჩუქრად გინები ცოტა ძნელია, მაგრამ არის საცხოვრისები თქვენ მოიხსენებათ, რომელიც შედის უკმსობაში და არის ხალხი, რომელმაც აიღო ეს საცხოვრის. ასე რომ ეს პროცესი გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ქუჩაში არავინ არ დარჩება. თავშესაფრის გამოყოფას აქ მსხოვრებნიც ადასტურებენ, თუმცა უსახლკაროები რთულ საცხოვრებელ პირობებზე საუბრობენ. პირდებიან საერთ იმას თავშესაფარს. უნდა შესახლებულიყვენ მარტის ბოლოს თუ აპრილის შუა რიცხვებიდან, მაგრამ ჯერ არავინ არ გაუყვანიათ. აქ ჩვენი თავი ჩვენ გვეკუთვნის და იქიდე ყველაფერი გათვლილი ახმარა მხელაზე უნდა აუწიო, ტელევიზორი რომელიც საათიდან რომელ საათამდე უნდა ამუშაოს და ძალიან ძიმე პირობებია. როდის მიიღებს პარლამენტი კანონს უსახლკაროებისთვის და დაიცავს თუ არა კანონი ამ ადამიანების უფლებებს, სავარაუდოდ ახალი მოწვევის პარლამენტში გაირკვევა.